ზუგდიდში დღეს არის მარში საბაჯიქიას სოლიდარობისთვის და მგონი დღეს ყველა იცის და ყველა ზუგდიდელმა იცის, რომ საბა არის 19 წლის პოლიტპატიმარი, რომელიც რეჟიმმა 4 წლის და 6 თვით გაუშვა ციხეში და ზუგდიდს ასევე ყავს ორი პოლიტიკური ტყვე, ლუკა ჯაბუა და ჯანო არჩაია, რომლებსაც ჯერ არ აქვთ მისჯილი სასჯელი და ხო გვყავს როსტო ზარანდია, რომელიც მალე შემოგვიერთდება აქციაზე, თუმცა ნიშანდობლივია იმის აღნიშვნაც, რომ როსტო არის პირველი დაკავებული და რომელსაც სასამართლომ პატიმრობა მიუსაჯა სოციალურ ქსელში პოსტის ქვეშ დაწერილი კომენტარის გამო და ეს ზუგდიდში არის ჩვენთვის პირველი პატიმარი, თუ არ ჩავთვლით იმ წინასწარ დაკავებებს, რომელიც პოლიციამ ქალების წინააღმდეგ გამოიყენა აქ და დღეს ეს ადამიანები არიან შეკრებილები აქ იმისთვის, რომ საბა ჯიქიას საკანში ტელევიზორით დაანახონ, რომ მისი ქალაქი, მისი მშობლიური ქალაქი მასთან არის და აქ არიან სხვა პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებიც, ლუკა ჯაბუას დედაა ასევე ჩვენთან ერთად და ჩვენთან ერთად არიან ნიკა კაციას და საბა სხვიტარიძის ძმებიც.